გამარჯობა. მოგესალმებით. თქვენ კოლხი ფერმის YouTube-არზე იმყოფებით და რა თქმა უნდა მე მისი წამყვანი დემეტრე გახლავარ ჭურგულია. დღეს მეგობრებო განახებთ ვიდეოს თუ როგორ უნდა მოხდეს სწორი დარგვები მარწყვის ენერგიის. რა ნიუანსები უნდა გავითვალისწინოთ და როგორი იქნება უკეთესი რომ მოვიქცეთ დარგვისას. რატომ არის ეს ესეთი მნიშვნელოვანი? ვიდეოს დასაწყისში აუცილებლად მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, შემოგვიერთეთ ასევე Instagram-ზე და დაგვემატეთ იცით ჩვენი Telegram არხი, სადაც გვაქვს ყველა კითხვაზე პასუხი, რომელიც არის სასოფლო სამეურნეო თემის გარშემო და ასევე რა თქმა უნდა პირველ რიგში კენკროვან კულტურებს და მარწყს რაც ეხება. გადავიდეთ თემაზე. საგაზაფხულო დარგვები, რომლებსაც ახლა ჩვენ ვახორციელებთ და ჩვენი დარგვები ხორციელდება ჩვენი ახალი ჰიდროპონიკის მცირე სიღრმის მეთოდისთვის, ახლა ჩვენს უკან განახებთ რამდენი ტომა რა არის მოთავსებული, ანუ გროუბეგები, სადაც არის გამზადებული субსტრატი ჩვენი ადგილობრივი, ესე იგი რეგიონის მარტვილის ტორფის, რომელზედაც არაერთი ვიდეო და სტორი შემოგთავაზეთ და პლუს დამატებული პერლეტი, ანუ გამზადებული субსტრატი გვაქვს. ვიღებთ ახლა გადავალ აუცილებლად და განახებთ მეგობრებო, ეს არის დახურულ ფესვთა სისტემები, როგორც იცით, რომლებიც არის დარგული ყველა აი ამ ტომარაში, ზოგი არის დარგული იანვარში, ზოგი არის დარგული თებერვალში და ნუ დღემდე მოვდივართ ესე საბოლოოდ, რომელიც უნდა დაირგოს და გამზადდეს ჩვენი სათბურებისთვის. ძალიან კარგი ზრდა გვაქვს, მინდა გითხრათ, ახლა ახლო ნერგს განახებთ რომელიმეს, აი თუნდაც ეს ავიღოთ. ყველაფერი მუშაობს, წვანე მასა ვითარდება, მიუხედავად იმისა, შენიშნეთ რომ ირიგაციით, ანუ თავარი საკვები აპარატით ფესვის გამოკვება ჯერ ვერ ვახორციელებთ, იმიტომ რომ ისინი არ არიან მოთავსებული საბოლოო დარგვის ადგილას. ამიტომ ვაძლევთ ფესვ, ესე იგი ფოთლოვან კვებას, სანამ რა თქმა უნდა ისინი მოთავსდებიან უკვე თვითონ სათბურში. კარგი, გადავიდეთ ესე იგი თემაზე. ეს არის დახურულ ფესვთა სისტემები, როგორც ხედავთ, იცით რომ ჩვენ დახურულ ფესვთა სისტემების გარდა არც ერთ ნერგს სხვას არ ამზადებთ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მაგარი აპრობირებული და პოტენციის მქონე ნერგები. მოდი ავიღოთ თუნდაც აი ეს ნერგი, რომელიც ახლა გეტყვით რომ აი ამ ესე იგი ვიოლში კასეტაში მოთავსებული გვაქვს სან ანდრეასის სახეობა, რომელიც ირგვება და გამზადებული გვაქვს გროუბეგები. ეს არის დახურული ფესვთა სისტემები, ესე იგი ფესვთა სისტემა ძალიან კარგად არის განვითარებული, ნერგს აქვს გავლილი 3 დონიანი კვების და 3 დონიანი დაცვის ფაზები ნოემბრიდან მოყოლებული და ესე იგი რაზე მიუთითოს პირველ რიგში, რომ კიდევ ერთხელ ახსნათ ნერგის კარგი როგორ არის, ანუ რომ ამოვიცნოთ. პირველ რიგში უნდა შეხედოთ მეგობრებო როგორი არის მისი გვირგვინის სისქე. დაახლოებით შეხედეთ, ეს თუ არის 1.5-ი 2 სანტიმეტრი, ესე იგი ეს არის ძალიან მაგარი ენერგი უკვე პოტენციალით და აი ეს არის ზუსტად აი ესეთი ენერგი, რომელსაც ვერაფერი ვერ დაშლის. თუნდაც თქვა ავიღოთ აი ეს, შეხედეთ უბრალოდ როგორი დაფესვიანება გაქვს. Ну, კარგით, ესე იგი ენერგიის დაფესვიანებაზე ბევრს აღარ შეგაცკეთ, ესე რომ თქვა თავს ამ კონკრეტულ ვიდეოში და რა შვებით. ხედავთ, რომ გროუბეგები გამზადებულია, სადაც კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მოთავსებული გვაქვს ესე იგი ჩვენი ადგილობრივი ტორფი პლუს დამატებული აგროპერლიტი, რომელიც ქმნის субსტრატს. რა შეიძლება ცელოფნებს? ეს ცელოფნები, ძვირფასო მეგობრებო, არის 17 მიკრონიანი, რომელიც ძალიან კარგი არის. Ну, 21 შეიძლება თქვა, 20 მიკრონიანის რო გამოვიდეს, თუმცა დაახლოებით მარტვილის ტორფს რაც შეეხება იტევს დაახლოებით 30 ლიტრას, წონით არის დაახლოებით 25-27 კილომდე, როდესაც ეს ივსება, ანუ სასურველ კონდიციამდე, ხოლო თუ მაგალითად ლიეტოვურ ტორფს უყრით, მიდის დაახლოებით 35 ლიტრამდე, რადგან ის ფერმენტირებულია ამ ტორფისგან განსხვავებით. დაშორება ერთმანეთიდან გვაქვს 29 სანტიმეტრი, 1 მეტრი არის 35 სანტიმეტრზე მეტრი სიგრძე და 35 განი, 29 სანტიმეტრი ერთმანეთ შორის დაშორება. რას ვაკეთებთ ახლა? აი ამ პროცედურის გავლა, რომელსაც ახლა განახებთ, აუცილებლად დაიცავს პირველ რიგში ნერგს პირველ ეტაპზე მისი ფესოვანი სისტემის სოკოვანი დაავადებებისგან ანუ საუბარი არის ფესვის სიდამპლეზე. ავიღოთ იგივე ნერგი. აი ამ სათლში მეგობრებო მოთავსებული არის
ჩაულებრივი წყალი პლუს დამატებული აი ამ ბოთლში, ესე იგი გვაქვს, ეს არის პრევიკურ ენერჯი. პრევიკურ ენერჯი ძალიან ბევრსის არის ცნობილი, არის ბაიერის პროდუქტი, ბაიერის პროდუქტი არის გამორჩეული კარგი ფუნგიციდები და ინსექტიციდებით ცნობილი და აი ამ დაახლოებით 5 ლიტრა წყალში უკეთებთ აი ამ ესე იგი 2 გრამ აი ამ პრეპარატს, შემდგომ კარგად ვურევ და ხსნარი არის გადავსებული. ამ ხსნარის პირდაპირი მოვალეობა არის, მეგობრებო, რომ დაიცვას თქვენი ნერგები ფესვოვანი სისტემის დაავადებისგან და სიდამპლისგან, რომელიც არის პირველი ეტაპი დაავადების პრევენციის ნერგის დარგვის დროს. ვიღებთ აი ამ ნერგს, თუნდაც უშვებთ ქვევით, ხოლოდ აი ხედავთ როგორ დასულ და კიდევ ახლოს მივიდან და ახლობით 4-5 წამის განმავლობაში შემდგომ ამოგვაქვს და ცალიხელი რა თქმა უნდა გამიჭirdება, თუმცა აი კარგად გახსნილ, აი კარგად თქვენს გემოს, თუმცა რა თქმა უნდა სასულიერო დიდ ძალიან დიდი არ გამოვიდეს. შემდგომ ხსნით აი ამ субстратსაც და ვათავსებთ შიგნით ნერგს. ცალიხელი საკმაოდ რთულია, თუმცა შევეცდები რომ ჩავიდეს. ნერგის დარგვის დროს ისევე როგორც გრუნტში აუცილებელი არის აი ეს ყელი, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, ზევით დარჩეს, არამც და არამც ქვევით არ უნდა ჩავიდეს, იმიტომ რომ შემდგომ დაიწყება აუცილებლად ნერგის ყელის პრობლემები და ყელის სიდამპლესთან გვექნება პრობლემა საბოლოოდ, რომელიც გამოიწვევს ნერგის დაავადებას და დაღუპვას. მოკლედ მეგობრებო, კარგი იქნება თუ პრევიკურ ენერჯის გამოიყენებთ, მისი ალტერნატივა შეგიძლიათ იკითხოთ და გამოიყენოთ დარგვის დროს. ეს არის გარანტირებული დაცვა თქვენი ნერგების პირველ ეტაპზე, რომ ნერგი არ დაავადდეს მაგალითად субстратში, ნიადაგში მყოფი სხვადასხვა ბაქტერიებისგან და არ მივიდეთ რა თქმა უნდა დაღუპამდე. თქვენთან ერთად ვიყავით ჩვენ ისევ და ისევ კოლხი ფერმის გუნდი, მრავალი კარგი სხვა რჩევებით შეხვდებით მომდევნო ესე იგი ვიდეოებში. აუცილებლად კიდევ ერთხელ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, მოიწონეთ ან არ მოიწონოთ, დაწერეთ კითხვები, რომელზეც რა თქმა უნდა პასუხი გვექნება და შემოგვიერთეთ ჩვენს Instagram, Facebook ასევე და რა თქმა უნდა Telegram არხზე.